მეფე მარძანა მოკაზმედ საწოლი უფლისულისა დაუდგეს ტახტი ოქროსა წითლისა მაღრიბლისა ადგა თვით დიდი ხენწიფე პატრონი სისასვლისა მაძე და დასვა იგი მზე ხინი მჭვრეტელთა გულისა უბრძანა ცხრათა ხადუნთა დადგომა მცელად კარისად. უბოძა უსენს უზომოდ მუქმად მიზისა დარისად. ხენწიფე დაჯდა ნადიმად მსგავსად თავისა გვარისად სცემენ ბუქსა და ტაბლაკსა მოსამატებლად ზარისად. გააგრძელეს ნადიმობას მას შეიქნა მეტად გრძელი ქალი პირზე ბედსა ეთქვეს რა ბედი მით ჩემი მკვლელი სადაური სად მოსულ ვარ ვის მიხვდები ვისთვის ხელი რა ვქნა რა ვყო რა მერგები სიცოცხლე მჭირს მეტად ძნელი. მკვლელსა ეტყვის ნუ დავაჭვნობ შვენებასა ვარდთა ფერსა ვეცადო რა ნუთუ ღმერთმან მომარიოს ჩემსა მტერსა სიკვდილამდის ვის მოუკლავს თავი კაცსა მეცნიერსა რა მისჭირდეს მაშინ უნდა გონებანი გონიერსა. ხადუნმ იხმნა უბრძანა ისმინეთ მოდით ცნობასა მოღორებულ ხართ დამცთარ ხართ თქვენ ჩემსა პატრონობასა დამცთარა თქვენი პატრონი ჩემსა თუ ფლამის ძლობასა ჩემთვის ბუქსა და ტაბლაკსა ცუდად გლახკიცემ ცნობასა არ ვარ გვარ თქვენა დედოფლა ჩემი გზა კიდე განია მას შორეს ღმერთმან მამაცი პირადზე საროტანია სხვასა რას მიკევთ საქმესა ჩემი საქმენი სხვანია თქვენთანა ჩემი სიცოცხლე არც ჩემი შესაგვანია. უცვლელო თავსა მოვიკლავ გულსა დავიცემ დანასა თქვენ დაგხოთ თქვენი პატრონი სოფელს ვერ დაჰყოფთ ხანასა ესე ჯობს მოგცეს საჭურწლე მძიმე მარტყია თანასა. მე გამაპარეთ გამიშვით თუ არა დაიწყებთ ნანასა. შემოიხსნა მარგალიტი შემოირტყა რაცა თვალი მოიხადა გვირგვინისა გამჭვირვალე ერთობ ლალი მისსა უთხრა გეაჯები გამომიღე გეაჯები გულმხურვალი. მე გამიშვით ღმერთსა თქვენსა მიავალე თქვენი ვალი. მონათა მიხვდა სიხარბე მის საჭურჭლისა ძვირისა დავიწყდა შიში მეფისა ვითა ერთისა გზირისა. გამოპარება დაასკვნეს მის უებროსა პირისა ნახეთ თუ ოქრო რასა იქ კვერთხი ეშმაკთა ძირისა. ვა ოქრო მისთა მოყვასთა აროდეს მისცემს ლხენასა დღედ სიკვდილამდის სიხარბე შეაქმნეს კბილთა ხრჭენასა შესდი და გაზდი საკლია იმ დურვის ეტლთა რბენასა კვლავ ქასულსა დაუბამს დაუშლის აღმა ფრენასა.